გადაცემა არტერია. მე გიგავარ ჯღარგავა. კინოსტუდია ხომთან ერთად საქართველოს მდინარეთა ხეობებში ვიმოგზაურებთ. გვირდებით რომ ექსპედიციებში ძალიან ბევრი თავგადასავალი იქნება. გაიცნობთ საინტერესო ადამიანებს, ნახავთ ისტორიულ და კულტურულ ძეგლებს. მოისმენთ ლეგენდებს და ამბებს, რომლებიც აქამდე არ ხსმენიათ. ჩვენი პირველი მარშრუტი ძამას ხეობაა, შიდა ქართლი. ესესა ჯგუფი დაბანაკებას მორჩა და გადასაღებად მიდის. ამ ექსპედიციაში ეთნოგრაფიული მასალების შესაგროვებლად ჩამოვედ. საინტერესოა, როგორ ცხოვრობენ აქ ადამიანები. ჩვენს ექსპედიციაში შევეცდებით უკვე ხალხისთვის ნაცნობ ძეგლებთან ერთად რაიმე ახალი ვიპოვოთ და ახალი აღმოვაჩინოთ და ის მთელ საქართველოს გავაცნოთ. ჩემი ფუნქცია ამ ექსპედიციაში ჩანაწერების გაკეთება. ეს რაღაცით დღიურების წერას გავს, მაგრამ კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას მოითხოვს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეხები არა პირად, არამედ რაღაც უფრო მნიშვნელოვანს და საინტერესოს. ძალიან მიყვარს პორტრეტებზე მუშაობა. ძეგლებზე არასოდეს არ მიმუშავია და ეს დიდი გამოწვევაა ჩემთვის. ამ ექსპედიციაში ჩემი მონაწილეობა საინტერესოა იმდენად, რამდენადაც სცენარს წერ, სადაც პროტაგონისტი მე-6 საუკუნის ტაძრის რესტავრაციაზე მუშაობს. და ხეობაში, სადაც ამდენი ეკლესია მონასტრის აღდგენა ხდება, ეს სცენარი და ეს მოგზაურობა ჩემთვის შეიძლება რაღაც შთაბეჭდილების მომცემი იყოს და ეს მოლოდინი მაქვს. ნახოთ რა იქნება. თბილისიდან ქარელამდე 105 კილომეტრია. ქარელიდან 10 კილომეტრში ძამის ხეობა იწყება. მდინარე ძამა სათავეს თრიალეთის ქედიდან იღებს და ქარელთან მკვარს უერთდება. ძამის ხეობა 36 კილომეტრზეა გადაჭიმული და ის შიდა ქართლის ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი ნაწილია, სადაც ერთმანეთს ენაცვლება წარსულის ისტორიული და კულტურული ანაბეჭდები. რამდენიმე სოფელში წარმოებული არქეოლოგიური გათხრებით კი ირკვევა, რომ ხეობა უძველესი ნაქალაქარის ადგილასაა გაშენებული. ჯგუფმა საბანაკე ადგილი ხეობის სიღრმეში მონიშნა, რათა მოგზაურობა უფრო ადვილი იყოს. ჩვენი ექსპედიცია კი ძამის ხეობის შესასვლელიდან, სამწევრისის კომპლექსიდან იწყება. სწორედ ეს კომპლექსია ხეობის ცენტრალური კარიბჭე, რომელიც შემაღლებულ კალთაზე მდებარეობს. აქედან ადვილი იყო ხეობის შესასვლელის კონტროლი. მის შემადგენლობაში შედის როგორც ეკლესია, მონასტრები, ასევე ციხე-დარბაზიც. სამწევრისი 1940 წელს მიწისძვრის გამო დაზიანდა. დღეს კომპლექსი კვლავ განახლებულია და სამონასტრო ცხოვრება აქტიურად მიმდინარეობს. ყველაზე უადრესი ძეგლი სამწევრისის აღმოსავლეთ კალთაზე მდებარე წმინდა გიორგის ტაძარია. ის მე-7 საუკუნეშია აგებული. ტაძარი ჯვარგუმბათოვანია და მცირე ზომის მიუხედავად მაინც მაღალმხატვრული ფორმებით გამოირჩევა.
ადრის ერთ-ერთ ფასადზე მეათე საუკუნის ასომთავრული წარწერა მოგვითხრობს სამწევრისის წინამძღვრის მიერ არხის გაყვანის ამბავს. მე-15 საუკუნეში მერაბ ციციშვილმა განაახლა ეკლესია და წმინდა გიორგის სახელზე აკურთხა. ტაძრის სამხრეთი ფასადის წარწერა სწორედ მის ხელმეორედ აღმშენებელს მერაბ ციციშვილს ეკუთვნის. მეორედ მაშენებელსა ფანასკერტელს მერაბს შეუნდეს ღმერთმა. სამწევრისის კომპლექსის მნიშვნელოვანი ნაწილი კი ციხე-დარბაზია, რომელიც ფანასკერტელ ციციშვილთა ფეოდალური გვარის ისტორიას უკავშირდება. აი ეს არის ყველაზე დასახლებული ადგილი ამ სოფელში. იქნებ ერთი ადამიანი მაინც ნახა, რომელიც რამეს მომეყვება აქაურობას. ესეთი ჩვენ ვაკეთებთ ახლა ოსური ხაჭაპურს. ჩვენ ვაკეთებთ ოსური ხაჭაპურს. როგორ კეთდება ოსური ხაჭაპური? აგარა და ხო ხედავ ყველი აურზინე კარტოფილი აურია და სამში. იმიტომ რაღაც ძალიან განსხვავებული გემო აქვს, მე იქით ვარ ნაყოფი ცხინვალისკენ და იქით მიჭამია. ორი ვიცი ახლა, მაგრამ უცებს აფიქაროთა. არა, უშავს გერმინელი იქნება დარწმუნებული ვარ. ოსური ლუდი ვიცით ხოლმე. თქვენ აკეთებთ ხო აქ ლუდს? ვაკეთებთ ხო რა. ვაკეთებთ, აი მაგალითად 100 კილი როა დუბო ან სვია ეგეთ რაღაცებითა. სვიას უძან თხოვე და მაგაზე კაი დასალები არაფერი არ არის. გრადუსი აქვს? ხო, გრადუსი აქვს, როგორც ჩვენებრივი დივაისი. და ისიც გაზიც აქვს? თუ მე ცალკე გაზავე იმას. არა, ეგრევე. დუღდება თვითონა თავისი. როგორც არის რა. მე დამილევია ერთხელ თბილი ლუდი. ყობა ახალი ახალი გამ. ხო. და მე დრო უნდა იმასა რომ აბუდდეს ხოლმე. მაგარი დასალივი არის. ხაჭაპური კიდე სამნაირი არის, კომოსტოსის ის ხობა ჭარხითა და ყველი და კარტოფილი. კომპოსტოს ფოთლებით? თუ თვითონ კომპოსტა. ისა კომპოსტო. კაკას უშვებით და მაგაზე გემრიელი არაფერი არ არის. ექსპედიციების მრავალფეროვნებას უკვე შეგვიგდით. ჯგუფის ყველა წევრი სხვადასხვა პროფესიის ადამიანია. მაგრამ ყველა გადაცემას ეყოლება სტუმარი, ხელოვანი, შემოქმედი ადამიანი, ვინც თავის შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებს ხოლმე. ამ ექსპედიციის სტუმარია მწერალი და დრამატურგი გურამ მეგრელიშვილი. კინოსცენარისტიც. გურამ, მოგზაურობა გიყვარს საერთოდ? ისტილო ისე აქ ვერ იქნებოდი ხალხი. მით უმეტეს რასაც ვუყურებ, რაც ამოვიარეთ შენს ენთუზიაზმს, რაღაც მისაბაძი ის შემართება. მაგას ცოტა თავის დატვირთვაც აქვს, წონის დაკლება, კორექცია. ი მოგზაურობა მიყვარს, მაგრამ უფრო ძირითადად ეს ბუნების ციახში, მეგაპოლისებში, მეგაპოლისების ნახვა დიდად არ მიტაცებს რა. პირველად არ ვარ რამდენჯერმე ვარ ნამყოფი და თითქოს ვიცნობ აქაურობას კარგად, მაგრამ თქვა ეხლა დღეს აღმოვაჩინე პირველად რომ სოფლის ხალხი ისე გულწრფელად და ესეთი მონდომებით აღარ ესალმება უცხოს. თქოს რაღაც უფრო მეტად ჩაკეტილები არის. ზამას ხეობის მოპირდაპირედ მდინარე ხვედრულა ჩამოდის. ძველი და ბევრი რამით გამორჩეული სოფელი თრეხვი ხვედრულას ხეობაში მდებარეობს. თუმცა ის ისტორიულად საციციანოში შედიოდა და მისი ნახვაც სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ. თრეხვი ზღვის დონიდან 1040 მეტრზე ქარელიდან 12 კილომეტრში მდებარეობს. Thank you.
ახლა ტრეხვის ნასოფლარი უნდა ვნახოთ. ესეც როგორც სხვა დანარჩენი ნასოფლარები, ამ ხეობაში ძველი ძველია. აქ ერთდროს ბევრი ხალხი ცხოვრობდა, მაგრამ ახლა მხოლოდ რამოდენიმე ძეგლი თუ შეიძლება აქაურობაზე ლაპარაკი. სალომე, რა ვიცით აქაურობაზე? ამ ტერიტორიაზე საკმაოდ ძირე ინფორმაცია გვაქვს. ვიცით ის, რომ მე-17 საუკუნეში აქ ლეკიანობის გამო მოსახლეობა დაცლილა. შემდეგ 1800-იან წლებში კიდევ ოსური მოსახლეობა ჩამოუსახლებიათ და დღეს კიდე ახლა ამ ყველაფერს მათ ნასახლარების კვალი ემჩნევა. ის ციციშვილების კუთვნილი სოფელი იყო. სოფლის განაპირას მცირე მუხნარში ტაძრის ნანგრევებია. აქ ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი იდგა. ის გვიან ფეოდალურ ხანას ეკუთვნის და დარბაზული ტიპისა იყო. აი, როდესაც დიდი დასახლებები გვაქვს და აი რაღაცა ისეთი მასშტაბური ეკლესიები არიგება ხოლმე და არის მოთხოვნილება აიგოს რამდენიმე ტაძარი, გვაქვს ესეთი მცირე ზომის დარბაზული ტიპის ეკლესია, რომელიც არც არქიტექტურულად არის რაიმე რთული ასაგები და არც დიდ თანხებს მოითხოვს, ან მარტივ ასაგებია და შესაბამისად ბევრგან გვხვდება ასეთი ტიპის. ტრეხვის განსაკუთრებულობას გამოქვაბულთა კომპლექსი ქმნის, რომლებიც სხვადასხვა ეპოქით თარიღდება. ტრეხვის ქვაბები მდინარე ხვედრულას მარცხენა ნაპირზე ციცაბო შვეული კლდის ქარაფებშია გამოკვეთილი. სწორედ ამ ქვაბებში აღმოჩნდა ქვის სტელა წარწერით, რომელიც მკვლევართა აზრით რუისის ეპისკოპოს მე-11 საუკუნის ცნობილ მოღვაწეს ლეონტი მროველს ეკუთვნის. ტრეხვის გამოქვაბულებში რომ სტელა აღმოჩნდა, რომელზეც აი მე-11 საუკუნის წარწერა არის რუის ურგუნის ეპისკოპოსის ლეონტი მროველის. ხო და სულ მაინტერესებდა რა არის ეს წარწერა და აი რა აღმოჩნდა ეს წარწერა. მე ლეონტი მროველმა დედითა მოჭიროებით აღვაშენე ესე ქვაბი ხატისათვის ღმრთაებისა და დღესაჭირისასა ნავთსაყუდელად რუისის საყდრისა შვილთათვის. ჟამთაშინა ალფარსლან სულტანისაგან ოხრობისათა. ქორონიკონსა 1066. და ისე ძალიან მომეწონა რომ ამოუწერე კიდევაც, იმიტომ რომ რაღაც სამოთხრობე თემა არის. მოდის კაცი, ეპისკოპოსი და თავისი მრევლისთვის აშენებს გამოქვაბულს. არის აღმოჩენილი მარნები, წყლის რეზერვუარები, თვითონ მილები, სადაც წყალი შეყავა. თვითონ კლდეში ჩამოდის წყალი, რომელიც გროვდება და დაბლა სარკთან მოსასვლელი წყარვარე დაბლა ეკლდის ძირში. თან იყო სართულებად გაყოფილი ზოგიერთი ისეთი მაღალი 6 მეტრიანი თითმის ჭერი. და მეოთხე კომპლექსი თარიღდება უფრო 4-5-6 აი ამ საუკუნებით არის უდაბნოს უწოდებდნენ. საორმეგზა შედიოდა შეგინთ, როცა ეს ხალხი ადიოდა რომ იშლება. თან ისეთი შლადი ხანია, რომ გაზაფხულზე ძალიან ეტყობა, რომ სულ ქვების ვენა არის. სოფელს მტერი არასდროს მოკლებია და მოსახლეობა აქ ამ ქვაბებში აფარებდა თავს. ამჟამად ტრეხვის გამოქვაბულებში შეღწევა შეუძლებელია. მარიამ წმინდა კიდევ ერთი ტაძარია, რომელიც ტრეხში ღვთისმშობლის მიძინების ტაძართან ერთად ოდითგანვე იყო. ის გზის განაპირას სასაფლაოზე დგას. მარიამ წმინდა ფეოდალურ ხანას მიეკუთვნება. დარბაზული ტიპის ტაძარი ქვიშაქვით იყო ნაგები. რამდენიმე წლის წინ ისაც ნანგრევებად იყო ქცეული, თუმცა ახლა აღდგენილი და განახლებულია. ექსპედიცია სოფელ ჭანდრებისკენ მიდის. სოფელი თრიალეთის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე ქარელიდან 7 კილომეტრში მდებარეობს. ჭანდრები იმითაა გამორჩეული, რომ აქ ბევრი ნატაძრალია. ისინი სხვადასხვა დროსაა აგებული. სოფლის შესასვლელშივე ძველი სასაფლაოს ტერიტორიაზე ორი ტაძრის ნანგრევია.
იმის მიუხედავად, რომ ტაძარი სოფლის შუაგულშია და საფლავების გამო ხალხი აქ ხშირადაც ამოდის, მისი აღდგენა ჯერჯერობით მაინც არ ხერხდება. თუმცა ჩვენთან საუბარში სოფლის ცხოვრებლებმა ამის დიდი სურვილი გამოთქვეს. ჩვენი ყურადღება მის აღმოსავლეთ ფასადზე გამოკვეთილმა რელიეფმა მიიქცია. აქ არის ცენტრში ჯვარი, საყვავებული ჯვარი, ორი ანგელოზი, აქეთ. ეს საერო პირია ალბათ, რადგანაც თითქოს ტაძრის მაკეტიც კი უნდა ეჭიროს ხელში. და საინტერესოა კიდე ის, რომ ეს არის აღმოსავლეთ ფასადი, ახლა სადაც ვართ და აღმოსავლეთ ფასადზე საერთოდ რელიეფის მოთავსება მის ძალიან მნიშვნელოვან რაღაც სიმბოლურ დატვირთვას უნდა გულისხმობდეს და ეს არის აშკარად საერო პირი. აი ნახე, ეს რო კტიტორი იქნება, ეს აშკარა, აი ხელი თითქოს აი ესე დგას ფრონტალურად, მაგრამ ხელში რაღაც უნდა ეჭიროს, რაღაც მცირე ზომის რაღაც ეკლესიის მოდელი სავარაუდოდ, ალბათ აყვავებული ჯვრის. თან მარტო ცენტრალური ერთი გამოსახულება აქეთ და მის მნიშვნელობაზედაც კიდევ ერთხელ შეიძლება პირაცხოვლის ეკლესია ერთ-ერთი გამონაკლისია ამ სოფლის სხვა ძეგლთა შორის, რომლებიც ამჟამად ნანგრევებად არიან ქცეულნი. პირაცხოველი ახლა აღდგენილია და მშენებლობა კვლავაც მიმდინარეობს. პირაცხოვლის მოპირდაპირედ კიდევ რამდენიმე ტაძრის ნანგრევი შევნიშნეთ. სავარაუდოდ სწორედ ესენი უნდა იყვნენ ფაფელან საყდარი და ჭეშმარიტას ეკლესია, რომლებიც ასევე გვიან ფეოდალურ ხანას მიეკუთვნებიან და ხეობაში გავრცელებული არქიტექტურული ტრადიციით დარბაზული ტიპისანი იყვნენ. ზამის ხეობამ არაერთი მტრის შემოსევას გაუძლო. თუმცა საბედისწერო ექცა დაღესტნელ ლეკთა თარეში მე-17-18 საუკუნეებში, რომლის შედეგადაც ფაქტობრივად მოსახლეობის დიდი ნაწილი მთლიანად დაიყარა და უსაფრთხო ტერიტორიებს შეაფარა თავი. მხოლოდ რამდენიმე სოფელი გადარჩა, სადაც ხალხი ასე თუ ისე მაინც შემორჩა. მათ საინტერესო ლეგენდები აქვთ, თუმცა სოფლებში ვერავინ ვნახეთ ისეთი, ვისაც რაიმე უფრო მეტის თქმა შეეძლო. რამდენიმე ლეგენდა აქვს სოფელ ვედრებას. ერთ-ერთი მათგანი თამარ მეფესაც უკავშირდება. თამარ მეფეს ყინწვისი მოელოცა და შინ ბრუნდებოდა, როცა მისთვის პრის თავდასხმის ამბავი შეუტყობინებიათ. ეს სწორედ იმ ადგილას მოხდა, სადაც დღეს სოფელი ვედრებაა გაშენებული. მეფე მაშინვე მდინარე ზამის მეორე მხარეს, მაღალ გორაზე ავიდა, ღვთის წინაშე მუხლი მოიყარა და მხურვალედ ილოცა. ღმერთმა შეისმინა მისი ვედრება და მტერი უკუიქცა. სოფელს კი სახელი ვედრება დღემდე შემორჩა. ქარელიდან 6 კილომეტრში სარკის წმინდა გიორგის ტაძარია. ამ ძეგლამდე მისასვლელი გზა იმდენად რთულია, რომ მანქანითაც კი დიდი დრო გჭირდება. თუმცა ეს სირთულე არაფერია იმ მოლოდინთან შედარებით, რომელიც ამ ტაძრის ნახვას უკავშირდება. სარკის წმინდა გიორგი ბევრი რამით გამორჩეული ძეგლი.
სარკის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მე-17 საუკუნეშია აგებული. უცნაურ სახელწოდებას არაერთხელ დაუბნევია მორწმუნეები, თუმცა ყველაფერი ერთი ძველი გადმოცემიდან იწყება. ერთხელ დაღლილ გუთნის დედას ჩაეძინა და საკვირველი ჩვენება ნახა. დასარტყულ მინდორში წმინდა გიორგის ბარელიეფში ნაკვეთი ქვის ხატი იდო. ის უნდა ამოებძანებინა, გაუხედნა ხარებზე დაედგა და სადაც ხარები დაღლილნი დაწვებოდნენ, იქ აეგოთ დიდმოწამე გიორგის სახელობის ეკლესია. ასე მიანიშნეს ხარებმა ტაძრის ასაგები ადგილი. ეს სარკის წმინდა გიორგის ეკლესია. განსაკუთრებულად საინტერესო ჩემთვის აღმოჩნდა მზის ჩასვლის ფონზე გადამეღო ძეგლები. ის უფრო მეტად საინტერესო გახდა ჩემთვის და უფრო მრავალი ფერი შეიძინა თვითონ ამ ძეგლმა და როგორც ფოტოგრაფისთვის ეს ნამდვილად საინტერესო გადაღება. ტაძრის დღევანდელი სახელი სარკე სარტყელისგან მომდინარეობს. ამ სიტყვამ დროთა განმავლობაში ასიმილაცია განიცადა. ტაძარი ხელახლა იხატება. ჩვენ ამ პროცესის მომსწრენი გავხდით. ტაძარი იმითაცაა გამორჩეული, რომ მასში სიწმინდეა დასული, წმინდა გიორგის მუხლის ნაწილი. სიწმინდე ამ ხატშია ჩაბრძანებული. ელი დღის ტვირთი თითქოს აი ეს რაც ფეხით ვიარეთ, თუ მანქანით ვიარეთ, თუ რაც იყო, ხო? აი ეს ყველაფრის გვირგვინი, აი აქ რომ ამოდიხარ, აი აქ სადაც მივდგავარ დადგები, აბსოლუტურად ყველაფერი ხრება და ხვდები, რომ სამჯერ კიდე უფრო მეც გაივლი და გადალახო, ოღონდ კიდევ ადგილი, აი რაღაც საოცარი ენით აღუწერელი შეგრძნებები არის რა. და შთაგონებაც ალბათ არ ვიცი, ხა თბილისში რო დავბრუნდები, რას ვიზავ და რას დავწერ, რა სხვა ის. არავის გასაშლელად აუცილებელია მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ კარავი გქონდეს წყალთან ახლოს. აუცილებელია გავითვალისწინოთ არ იყოს მაღალი ხეების ძირში, შეიძლება ჩაქაქუხილის დროს მეხი ადვილად დაეცეს მაღალ ხეს, ვიდრე დაბალს, რა თქმა უნდა. ამის საშუალება არ გვაქვს. ის მაინც გავითვალისწინოთ, რომ არ იყოს ხმელი ტოტები. ხარი შედეგად არ ჩამოვარდეს და კარავი არ დაგვიზიანოს. კარავს ხშირად პოლიეთილენს უფენ ძირში. ნესტიდან გამომდინარე, რომ ნესტმა შიგნით არ შემოაღწიოს. მაშინ როცა კარავს არ აქვს ნორმალური ნესტგამძლე ძირი, ან ზედა საფარი. როდესაც კარავი ერთსაფრიანია, ახლა ჩვენ შემთხვევაში ორი საფარი აქვს. პოლიეთილენის ზევიდან გადაფარება არ არის აუცილებელი, რადგან მისი გამძლეობა საკმაოდ დიდია და საკმაოდ მაღალ ტენიანობას უძლებს. შეუძლებელია მას იმისთანა წყალგამომტარობა ქონდეს, რომ წყალში რომ ააწყო არ შემოჟონოს. ამიტომ შემაღლებულ ადგილას არის აუცილებელი კარვის გაშლა. თუ ამის საშუალება არ არის, მაშინ მას უნდა გარშემო ამოუჭრათ პატარაზე მიწა და მივცეთ წყალს საშუალება, რომ გავიდეს გვერდზე და არ შემოჟონოს შიგნით კარავში. ეს არის ძირითადი ის აუცილებლობა, ძირითადი მომენტი, რაც უნდა გავითვალისწინოთ კარვის გაშლის დროს. დღევანდელი ექსპედიცია ამით მთავრდება. ძამის ხეობა თავის შინაარს თანდათან გვიხსნის და მასში მოგზაურობაც უფრო მეტად საინტერესო მოულოდნელობებს გვპირდება. თავგადასავალი ახლა იწყება.